ეს არის დღის ამბების მთავარი გამოშვება, მე ლუკა ხაჩიძე ვარ. როგორია ცხოვრება სოფელში, სადაც ოკუპანტები მე-16 დღეა ეგრეთ წოდებულ საზღვარს ავლებენ. გუგუტიანთკარში ოკუპაციასთან ერთად სოფლის მკვიდრებს რთულ სოციალურ პირობებში უწევთ ცხოვრება. ხელისუფლება ამბობს, რომ მათი პრიორიტეტი ახლა საოკუპაციო ხაზთან ცხოვრები ხალხის დახმარებაა, თუმცა მოსახლეობა ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. ამბულატორია, სკოლა, საბავშვო ბაღი და სარწყავი წყალი. ეს იმ პრობლემების არასრული ჩამონათვალია, რომელთა მოგვარებასაც გუგუტიანთკარის მცხოვრებლები წლებია ითხოვენ. გუგუტიანთკარში დღეს ოკუპანტები არ გამოჩენილან. შესაძლოა იმიტომაც, რომ ამ ტერიტორიაზე საქმე თითქმის დაასრულეს. მიიტაცეს რამდენიმე სახლი და მიწის ნაკვეთი. 160-მდე ძელის მონტაჟი ფაქტობრივად დაასრულეს. დაყენებულია ბანერებიც წარწერით. ყურადღება, სახელმწიფო საზღვარი, გასავალი მოძრაობა აკრძალულია. ოკუპაციასთან ერთად დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ გიჩვენოთ, თუ რა ყოველდღიური პრობლემების წინაშეა მართლმხლარდებთან მცხოვრები მოსახლეობა. მაშინ, როდესაც პრემიერის და მთავრობის სხვა წევრების თქმით, ხელისუფლების პრიორიტეტი კონფლიქტის ზონაში მცხოვრებ მოსახლეობაზე ზრუნვაა. სკოლა არა, საბავშვო ბაღი არა, ამბულატორია არა, სასმელი წყალი 3 დღეში ერთხელ, ისიც დაჟანგული რეზერვუარიდან და უსუფთაო. სოციალური დახმარება არა, ეს ოკუპაციის წინაშე მდგარი სოფლის რეალობაა. გუგუტიანთკარელ ბავშვებს კილომეტრობით დაშორებულ მერეთის სკოლაში და საბავშვო ბაღში უწევთ სიარული. სარწყავი წყალი ხან მოდის, ხან არა. მოსავალი გაზაფხულზე მოსულმა სეტყვამ თითქმის სრულად გაუნადგურათ, თუმცა სახელმწიფოსგან არანაირი დახმარება არ მიუღიათ. მაგალითად, სოციალურ დახმარებას არ აძლევენ საოკუპაციო ზოლთან ყველაზე ახლოს მცხოვრებ გუგუტიშვილების ოჯახს, იმ მიზეზით, რომ სახლში ტრანსპორტი ჰყავთ. მათი ერთადერთი შემოსავალი ნათელა ბებოს პენსიაა. რამდენჯერად შევიტანეთ, არა. მანქანა ჰქონდა, ტრაქტორი ჰქონდა რამე და რავი, შედიოდა მაშინ მაგიმაში და მდიდრები ხართ, რის მდიდრები ვართ, რა მდიდრები ვართ, არ ვიცი, ესე მეწვალებით საწოდავად სამუშაოზე რამეზე და ვცხოვრობთ ეს. არც საიდან ხელფასი არ შემოდის, მაგრამ ჩემი პენსია შემოდის. აი მე თვალი ამომაცალეს რამე და არც მაშინ დამინიშნეს. გუშინ იყო წყალი, დღეს არ არის. გაცხელებული წყალი. აი პაპანაკება მზეში არის წყალი, აგენ ბიტონშია, რაც დადგეს ეგ ბიტონი არ გარეცხილა, არ გამოსუფთავებია. აი სვამ რო ვადუღებთ ჩაისა შმორის უნია მოდის, რო უთქლდება წყალიდან. აი მაგას ვსვამ თაკ. აი ეს ორი ბაშინი არის გამოსაცვლელი. რატო? აბა შეხედეთ, აბა. აი იქიდან წყალი დაილევა. იქ რო წყალი მოგროვდება იმაში ჟანგიანი ჯესტში. იქიდან წყალი დაილევა. მოსახლეობის უმრავლესობას არ ყავს საქონელი, რადგან საძოვრები ოკუპირებულ ტერიტორიასთან ახლოსაა და ნებისმიერ დროს შესაძლოა დაკარგონ. გუგუტიანთკარელებისთვის გაუგებარია, რას გულისხმობს ხელისუფლება ყურადღებაში, როდესაც რთული საცხოვრებელი პირობების გამო თანდათან სახლების დატოვება უწევთ. გუგუტიანთკარში ოკუპაციის პრობლემა ახალი არ არის. რუსული აგრესია მას 2008 წლიდან უტევს. რა გააკეთა ამ ხნის განმავლობაში ხელისუფლება მათთვის, ამას თავად სოფლის მცხოვრებლები მოგვიყვებიან. ხალხს ნახევარზე მეტი ნაკვეთები დაკარგული აქვს. ხო, იმიტომ რომ სურით მოყვა, რომ შეღობეს, არ გვიშვებენ იქით ამ ხარეს, საძოვრები არ არის. ხალხი პირუტყვს ვერ ყოლიობს, ხო, რომ ყავდეს ახლა ერთი მაინც ოჯახს, რომ ბავშვების პატრონები არიან რაღაც იმასთან. არა გვყავს მაგის გულისთვის, რომ საძოვარი არ არის. ხო, რო გადავა იქ ძროხა ჩვენ ვეღარ გადავალთ. სოფელში სამუშაო ადგილები არ არის, საბავშვო ბაღი არ არის, სკოლა არ არის, მაღაზი არ არის, ამბულატორია არ არის, რომ აი ინვალიდი ბავშვი მყავს და ალბათ რომ მიხდება სასტრაფოს რო ვიძახებთ, როდის მოდის. იმისი საშუალება არ მაქვს, რომ აი ამბულატორიაში რომ მივიდეთ და რაღაცა წამალი რო გჭირდება. აი ძალაუნებურად სოფლიდან გარბის ხალხი. ფშიურები არის ხალხი, ფშიერია, ნახევარზე მეტი. ჯერ ისედაც შიშიც ვართ, რომ მთელი ღამე არ აგძინავს. ოდნავ რამეს გავიგებთ, უკვე გარეთა ვართ. ძალიან რთულ პირობებში გვიწევს. თორე თქვენი თვალით ხედავთ ყველაფერს. და ყველანაირად უნდა დაეხმარნონ. ჯერ სოციალური საკითხი განვიხილოთ, თუნდაც რომ ყველა ოჯახს უნდა კონდეს ეს სოციალური დაუნიშნონ. იმიტომ რომ ხალხს არანაირი სამუშაო ადგილები არ აქვს, ოჯახები არის, რომ იშვიათი მუშაობს. დანარჩენი ყველა უმუშევარია. ამ სეტყვამს უგაანადგურა მთელი სოფელი, არანაირი შემოსავალი არა აქვს ხალხს და უკიდურეს გაჭირვებაში უხდება ყოფნა. კარგი
ოჯახის უფროსი, რომელიც თავის ოჯახს იცავს მამაკაცი, ხო? რომ ვერ ერეოდეს დაინახა ვიღაცა დიდის და როი კაცი, მაგრამ იმის ოჯახის იცავს ვინმე ჩაგრის, ის აუცილებლად ქართული მეთუმეტეს, ხო? აუცილებლად შეიძლება გადაესხას სისხლში აქციოს. ვერ მოერევა, მაგრამ თავისას მაინც გააკეთებს. ეს გავადიდოთ ახლა და სახელმწიფო იგივე ოჯახი არ არის? რას აკეთებს აქ პრეზიდენტი? არაფერს, ხო? რომელი სახელმწიფო ოჯახის უფროსიც სუსტია, იმის ოჯახს ყოველთვის მტერი ყავს. ეს საარჩევნო ტყუილებია, როცა ატყუილებენ, ხაი ამას ვიზამ, იმას ვიზამ და ჩაივლის არჩევნო ყველაფერი გაჩერდება. ახლა ალბათ 1 წელი დარჩა არჩევნებამდე. დაიწყება ნელ-ნელა ეს ტყუილების კორიანტელი. საქართველოს გული იწვის ამაზონის ტყესთან ერთად. ამაზონის ტყეში გაჩენილ ხანძარს დროულად გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი, იმ ქვეყნის მეთაური, რომელიც ყოველდღიურად ტერიტორიებს კარგავს. თუმცა ზურაბიშვილს დღემდე არც განცხადებით მიუმართავს რუსეთისთვის და როგორც გუშინ აღნიშნა, საოკუპაციო ხაზთან მაშინ ჩადის, როცა თვითონ თვლის საჭიროდ და არასხვისი დღის წესრიგით. ჩავდივარ მე, როცა ვთვლი, რომ უნდა ჩავიდე და არა სხვისი დღის წესრიგით. გუგუტიანთკარში ახალი ბორდერიზაციიდან მე-16 დღეს ოკუპანტებს მიტაცებითი სამუშაოები არ განუახლებიათ. თუმცა ქვეყანა მუდმივად ახალი ტერიტორიების დაკარგვის მოლოდინშია. არ უნდა გქონდეს ილუზია, რომ ეს პროცესი შეჩერდება უმოკლეს ვადებში. ეს განცხადება ოკუპაციის თემაზე მამუკა ბახტაძეს ეკუთვნის. პრემიერი ფიქრობს, რომ ოკუპაციასთან ბრძოლა რთული პროცესია, რომელიც პრინციპულ და რთულ, ასევე ეფექტურ სტრატეგიას გულისხმობს. ამ კომენტარს მამუკა ბახტაძე ქართული ოცნების მმართველობიდან 7 წლის თავზე აკეთებს, მაშინ როდესაც რუსული ოკუპაცია უფრო გაძლიერდა და საოკუპაციო რეჟიმი ადგილობრივებს სახლებს საკუთარი ხელით აშლევინებს. პრემიერის ამ განცხადებას არასერიოზულს და უსუსურს უწოდებენ ექსპერტულ წრეებში. ისინი ამბობენ, რომ მთავრობის მეთაურის მხრიდან ამ ტიპის განცხადება მოქალაქეებში უპერსპექტივობისა და დაუცველობის განცდას კიდევ უფრო აძლიერებს. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაცია საერთაშორისო დღის წესრიგიდან მოიხსნა. არ უნდა გქონდეს ილუზია, რომ ეს პროცესი შეჩერდება უმოკლეს ვადებში. ნომინალური პრემიერის უსუსური კომენტარი ასიაფასებენ უსაფრთხოების სფეროს ექსპერტები პრემიერ-მინისტრის განცხადებას ოკუპაციის თემაზე. ექსპერტების შეფასებით ქართული ოცნების მეოთხე პრემიერ-მინისტრი მმართველობიდან 7 წლის თავზე პირდაპირ მიანიშნებს, რომ რუსულ ოკუპაციასთან ბრძოლაში მთავრობა უძლურია. მათუკუთელიას თქმით, პრემიერ-მინისტრის განცხადება იმის დასტურია, რომ საქართველოს ხელისუფლებას დაკარგული ტერიტორიების და ეთნიკური წმენდის საკითხი პრიორიტეტად გამოცხადებული არ აქვს. მარტივად შეჩერებაში რას გმულიხსოვს არ ვიცი, სახელმწიფოს მართვა არ არის მარტივი, განსაკუთრებით იმ გამოწვევების პირობებში, რაც ჩვენ სახელმწიფოს აქვს და თუ კი ის თავს ვერ გრძნობს კომფორტულად ამ გარემოში და ერთულება ეს ამოცანა, მაშინ ჯობია რომ ხელისუფლება დაუთმოს ხვას. მეორე რაც მნიშვნელოვანი არის ამ სიტუაციაში, ბორდერიზაცია ზოგადად რუსული აგრესიის და აგრესიული რევიზიონიზმის შეჩერებას ჭირდება არა მარტო ქვეყნის შიგნით რესურსების მობილიზება, არა მარტო თანმიმდევრული ინსტიტუციურად ჩამოყალიბებული პოლიტიკის შემუშავება, არამედ პროაქტიული საგარეო პოლიტიკაც. ამ შემთხვევაშიც კიდევ ერთხელ ჩანს, რომ ხელისუფლებას საერთოდ არ აქვს ამასთან მიმართებაში ხედვა, რომ ხელისუფლება არ იცის რას აკეთებს და მხოლოდ რეაგირებს ისიც რამოდენიმე დღის დაგვიანებით, როდესაც რუსეთი ყოველ ჯერზე რაღაც ახალ პროვოკაციას ახდენს. მთელი უბედურება ის არის, რომ ამ ბორდერიზაციის პროცესს და ზოგადად ამ ოკუპაციური ხაზის გადმოწევის პროცესს არ აქვს შესაბამისი სტრატეგია, არ უპირისპირდება ქართული სახელმწიფოს მიერ. და ეს ჩემი აზრით არის ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტური შეცდომა ქართული ოცნების, რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში იმ ლოზუნგით, რომ საქართველო აღარ უნდა იყოს განხეთქილების ვაშლი რუსეთსა და დასავლეთ შორის, რაც სინამდვილეში ნიშნავს, რომ საქართველოს საკითხები პრაქტიკულად მოხერხდა ის, რომ საქართველოს საკითხები ისეთი აქტუალობით აღარ არის საერთაშორისო უსაფრთხოების დღის წესრიგში. თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს გამგეობის წევრი თეონა აქუბარდია ამბობს, რომ ქართულ ოცნებას სტრატეგიული კომუნიკაციის პრობლემა აქვს. მისი თქმით, ქვეყანას სამუშაო ოთახებში ჩაკეტილი მთავრობის წევრები იყავს, რომლებიც მოქალაქეებს საერთოდ არ ესაუბრებიან. თეონა აქუბარდია ამბობს, რომ გუგუთიანთკარში პრემიერ-მინისტრის დაგვიანებული ვიზიტი მხოლოდ პიარ სტრატეგიას გავდა. ექსპერტი ფიქრობს, რომ პრემიერის განცხადებამ და ზოგადად მთავრობის ნაბიჯებმა ბოლო 7 წლის განმავლობაში დაუცველობის განცდა გააჩინა.
ხელისუფლებას უჭირს საკუთარ მოსახლეობასთან საუბარი, ვიდრე ის რომ ჩვენ არ უნდა უთხრათ ჩვენ მოსახლეობას რომ ბორდერიზაცია გაგრძელდება. მე ვფიქრობ რომ აუცილებელია ითქვას სიმართლე, აუცილებელია ვისაუბროთ რუსეთის განზრახვებზე, მაგრამ იმავდროულად აუცილებელია ჩვენ ადამიანებს აუხსნათ მოსახლეობას თუ რატომ აკეთებს რუსეთი ამ ცოცავ ანექსიას და მართულ ხარჯების პოლიტიკას და რას უპირისპირებს სახელმწიფო ამ ყველაფერს და არა ისე როგორც ჩვენ ამ ბოლო თვის მანძილზე ვნახეთ, როდესაც რაღაც გარკვეულწილად უსუსურობის განცდა გააჩინა ხელისუფლების მიერ პასიურმა პოლიტიკამ თუ არ გაკეთებულმა განცხადებებმა იმ მართულ ხარჯების პოლიტიკაზე, რომელსაც რუსეთი თავაზობს საქართველოს. ქვეყანაში რომ საგარეო პოლიტიკა მოსჯელია, ამის შესახებ ფიქრია ჩიხრაძეც საუბრობს. პრეზიდენტის ყოფილი მრჩეველი ფიქრობს, რომ ახლა დიდი მნიშვნელობა არ აქვს პრემიერი რა სიტყვის ვინაიდან ის ამ პოსტზე შემთხვევით მოხდა და თანამდებობას მალე დაემშვიდობება. ფიქრია ჩიხრაძის თქმით, ხელისუფლებამ საერთაშორისო შესაძლებლობები მოისპო და საგარეო ფრონტი მოარღვია. სამწუხაროდ მათივე არჩევანით ჩვენ აღმოვჩნდით პრაქტიკულად რუსეთის უკონტროლო აგრესიის წინააღმდეგ პირისპირ შიშველი ხელებით და მაინც და მაინც ბევრი მექანიზმი არ აგვაქვს რეაგირებისათვის. საოკუპაციო ხასიათით დარჩენილ ადამიანებს ესპობათ პერსპექტივა ნორმალური ცხოვრების და ნორმალური განვითარებისა სამომავლო თვალსაზრისით. ჩვენ ეს არაფერი არ შევქმნით და დღეს ამ განცხადებებს აბსოლუტურად არანაირი ფასი არ აქვს სამწუხაროდ. ხელთმა აქვს 2012 წლის 27 ივლისის დადგენილება მთავრობის, როდესაც ზურაბ ჭიაბერაშვილი 2012 წლის 27 ივლისს მიღებულ დადგენილებას გვაჩვენებს, რომელშიც საუბარია, რომ საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ცხოვრებ ადამიანებს სოციალური დახმარება დაენიშნათ. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ამბობს, რომ ქართული ოცნების მთავრობამ ოკუპირებული ტერიტორიის გასწვრივ მდებარე სოფლებში მცხოვრებლებს სოციალური დახმარებები მოუხსნა. სოციალური ბევრს მოუხსნეს და ჩვენმეც მომიხსნეს. მოგვიხსნეს გენაცვალე. დიდის ბინაო ფართობი და ფართობი რა შუაშია, როცა გექტარი იქით დაგვრჩა. ოკუპირებულია დღემდე პატარა საკარმი და მოგვაქვს წინ და ის სახლი კიდე აშენებულია ომის წინ და ის სახლი რაში მაინტერესებს ცარიელი კედლებით გავიკვებებით. სოციალურ დახმარებაზე მიმართეთ ვინმეს? მიმართე შვილიშვილი უმაღლეს დამთავრებულიაო და არ გეკუთვნით და არ ამუშაობს და ოკუპაციის ხაზრის გასწვრივ ცხოვრება დღეს გმირობის ტოლფასია. ქართულმა ოცნებამ ეს დადგენილება გააუქმა და მე მთავარი კითხვა ბახტაძესთან მაქვს შემდეგი. რატომ გაახსენდათ ეს ადამიანები 7 წლის შემდეგ, როდესაც წინა მთავრობის მიერ დატოვებული იყო მექანიზმი, თუნდაც ამ ნაწილში როგორ შეიძლება ამ ადამიანებს დავეხმაროთ. ასეთი კაპიტულანტური და აქედან გამომდინარე პრორუსული ხელისუფლება საქართველოს არ ყოლია. სამწუხაროდ ჩვენ ვართ დარჩენილი როგორც უპატრონო ქვეყანა, როგორც უპატრონო ადამიანების ჯგუფი, განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებიც არიან ესეთ მდგომარეობაში, რომლებიც ყოველდილით იგვიძებენ ფაქტიურად რუსული სამხედრო შენაერთების პირისპირ არიან მიტოვებული. ამ ადამიანებს არ აყავთ ლობისტი, ამ სახელმწიფოს არ აყავს ლობისტი საერთაშორისო ასპარეზზე. პრემიერად მუშაობს ადამიანი, რომელიც კვალიფიციური კლოუნიც არ არის, ასე ეხმაურება არასაპარლამენტო ოპოზიცია მამუკა ბახტაძის განცხადებას. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, მამუკა ბახტაძე ქართული ოცნების მმართველობის პირობებში ერთ-ერთი უუნარო პრემიერია, რომელიც კონკურენციას მხოლოდ სალომე ზურაბიშვილს უწევს. პრემიერად მუშაობს კაცი, რომელიც კვალიფიციური კლოუნიც ვერ არის, ახლა ეს არასერიოზულია. ასეთი ამბები ხდება ქვეყანაში, ყველას გადაყენებას ითხოვს, ერთი პრემიერის გადაყენებას არ ვითხოვთ არც ერთი. იმიტომ აზრი არა აქვს, იმიტომ რომ ეს კაცი ყველაზე უფრო უსახურია, ვინც კი საქართველოს ხელისუფლებაში ყოფილა. ერთი პრეზიდენტად მომუშავე და დანიშნული სალომე ზურაბიშვილი თუა კონკურენტუნარიანი მასთან მიმართებაში. როცა პრემიერი და პრეზიდენტი ქვეყანას ყავს ფსევდო, ეს ნიშნავს, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლება თავად არის ფსევდო. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ ხელისუფლებამ ისეთი პირობები უნდა შექმნას, რომ საოკუპაციო ხაზს და მის მიღმა მცხოვრებლებმა თავი დაცულად იგრძნონ. ის ადამიანები კი, რომლებიც ყოველდღიურად ოკუპაციას საკუთარი თვალით უყურებენ, აგვისტოს ომიდან მე-11 წლის თავზე ამბობენ, რომ მათ ყოველდღიურად შიში უწევთ ცხოვრება და ისინი ხელისუფლებას მხოლოდ მაშინ ახსენდება, როდესაც სიმბოლური თარიღი ახლოვდება.
პროკურატურამ იაკერზაიას საქმეზე გამოძიება შეწყვიტა. უწყებაში აცხადებენ, რომ ჩატარებული გამოძიების შედეგად ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის ინსპექტირებასთან დაკავშირებულ სისხლის სამართლის საქმეზე მიღებულია შემაჯამებელი გადაწყვეტილება. დანაშაულის არარსებობის გამო საქმეზე გამოძიება შეწყდა. უწყების ინფორმაციით გამოძიების ფარგლებში გამოიკითხა ყველა პირი, რომელთაც პირდაპირ თუ ირიბი შემხებლობა ჰქონდა ინსპექტირების ჩატარებასთან, მათ შორის განათლების მინისტრიც. პროკურატურის მტკიცებით საქმეზე ჩატარებული გამოძიებით არ დადასტურდა, რომ ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლაში ჩატარებული ინსპექტირებისას ადგილი ჰქონდა იაკერზაიას მიმართ უკანონო მოპყრობას. ზუგდიდის მე-6 სკოლის დირექტორი იაკერზაია მას შემდეგ გარდაიცვალა, რაც მის სკოლაში ჩატარებული ინსპექციის შემდეგ ანევრიზმის დიაგნოზით გადაიყვანეს საავადმყოფოში. სამინისტროს მტკიცებით ინსპექცია სკოლაში მათთან შესული წერილის საფუძველზე ჩატარდა. ზუგდიდის მე-6 საჯარო სკოლის ინსპექტირების საფუძვლად გამოყენებული ანონიმური განცხადება განათლების სამინისტროს 5 თანამშრომელმა 8 წუთში განიხილა. კერზაიას შვილის ბაჩანა შენგელიას თქმით, სკოლის შემოწმებიდან დასკვნის მომზადებამდე პერიოდში კერზაიას შეუთვალეს, რომ ოცნებისთვის უნდა ემუშავა და ოცნების მხარდამჭერთა სია შეედგინა. იაკერზაიას საქმეზე ვრცელი დასკვნა გამოაქვეყნა არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანმა არჩევნებმა. ორგანიზაციის შეფასებით ინსპექტირების დაწყება იაკერზაიას პოლიტიკური მოტივით დისკრიმინაციის ნიშნებს შეიცავდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში კი თქვეს, რომ სკოლაში ინსპექტირების მექანიზმი სავარაუდოდ ოცნებამ საარჩევნოდ გამოიყენა. იაკერზაიას საქმის ეფექტური გამოძიებისაკენ პრემიერს მოუწოდეს ევროპარლამენტარებმაც, მაშინ 11-მა ევროპარლამენტარმა ბახტაძეს მიწერა, რომ ელიან საფუძვლიან გამოძიებას პოლიტიკური ზეწოლის საქმეზე. პროკურატურის გადაწყვეტილებას იაკერზაიას შვილი ბაჩანა შენგელია ფორმალურს და პოლიტიკურს უწოდებს. ამ თემაზე საუბარს ახლა სწორედ ბაჩანა შენგელიასთან ერთად ვაგრძელებთ. ბატონო ბაჩანა, მოგესალმებით. რა მოლოდინი გქონდათ თქვენ? ელოდით თუ არა, რომ პროკურატურა საქმეს ასე დაასრულებდა და არავის პასუხისმგებლობა არ დადგებოდა, თუნდაც შედარებით დაბალი რანგის სახელმწიფო მოხელის? მოგესალმებით. პირველ რიგში რა თქმა უნდა, იმ მთელი პროცესი, რაც ეს მიმდინარეობს, გამოძიება ფორმალურად მიმდინარეობდა, რეალურად არ ხდებოდა არც ერთი ისეთი ნაბიჯის გადადგმა, ისეთი საპროცესო მოქმედების, ან საგამოძიებო მოქმედების შესრულება, რომელიც რეალურად საქმის გამოძიებისკენ და სიმართლის გარკვევისკენ იყო მიმართული. დღეს გამოძიების შეწყვეტაც კი წარმოიდგინეთ, რომ ღამე აგვისტოში, 23 აგვისტოს პარასკევ ღამე ხდება ეს ყველაფერი და ამით პროკურატურამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ეს არ არის ამ საქმის მათ ეშინიათ, მათ უნდათ, რომ გამორთული რუსთავი 2-ის და მედიების მიმართ განხორციელებული ზეწოლების ფონზე ესე ჩუმად გაეტარებინათ ეს საქმე, ამიტომ პარასკევს ღამე გადაწყვიტეს აგვისტოში ამ ყველაფრის გაკეთება. და ეს პროცესი არის იმის გაგრძელება იმ ფარსის, რაც მიმდინარეობდა დეკემბრის თვიდან. 9 თვე გავიდა თითქმის ამ საქმიდან და 9 თვის განმავლობაში პროკურატურის ყველა მოქმედება აბსოლუტურად და მე შევეცდები მოკლედ გითხრათ ქრონოლოგია თუ როგორ ხდებოდა ეს საქმის მიმდინარეობა მიმართული იყო მხოლოდ ერთი მიზნისკენ, რომ არ მომხდარიყო გამოძიება. მათ პირველად 28 დეკემბერს, ასევე პარასკევ დღეს წინა საახალწლოდ გააკეთეს განცხადება, რომ დანაშაულის ნიშნები საქმეზე არ იკვეთებოდა და არ დაიწყებდნენ გამოძიებას. ამის შემდეგ 7 თებერვალს იყო კომიტეტზე დაბარებული მიხეილ ბატიაშვილი, სადაც მან აბსოლუტურად ვერც ერთ კითხვაზე პასუხი ვერ გასცა და იმ წარმოუდგენელი საზოგადოებრივი წნეხის და იმ ყველაფრის შემდეგ, რაც იმის გამოსვლას პარლამენტში მოყვა, იძულებული გახდა პროკურატურა და მას ნამდვილად ძალიან არ უნდა ამ ნაბიჯის გადადგმა, რომ დაეწყო გამოძიება და 11 თებერვალს უბრალოდ იძულებული გახდნენ დაეწყოთ ამ საქმეზე გამოძიება. ამის შემდეგ გამოძიების ფორმალური მიმდინარეობისას ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში ხდება ისე, რომ მთავარი ეჭვმიტანილი პირები დროებით მაინც უნდა ჩამოცილდეს თანამდებობას და მიუხედავად ამისა, არც ერთი ყველაზე დაბალი რანგის თანამდებობის პირიც არ მაქვს საუბარი მიხეილ ბატიაშვილზე ან გიორგი გახარიაზე, რომლის როლზეც აუცილებლად ვისაუბრებ, არც ერთი თანამდებობის პირი დროებითაც კი არ გადააყენეს
რომ ხელი შეეწყოთ გამოძიებისთვის და არ მომხდარიყო მათი წინასწარი დაბარება აუდიტის სამსახურში განათლების სამინისტროსი და წინასწარ შედგენა იმ ჩვენებების თუ რა უნდა მიეცათ მათ უკვე პროკურატურისთვის. ეს იყო შემდეგ მათი გაგრძელება, რომ ყველა საქმეზე წინასწარ ყველა მოწმე ხდებოდა წინასწარ გამზადებული ტექსტით ჩვენებების მიცემა და ჩვენ როდესაც აპრილში უკვე გავეცანით საქმეს, როდესაც თითქოს პროკურატურამ ასევე ჩვენი აქტიურობის შედეგად გამოხატა თითქოს და კეთილინება და საქმე გაგვაცნო. საქმის გაცნობის შედეგად აღმოვაჩინეთ, რომ აპრილის თვეში პრაქტიკულად ისე იყო საქმე გაყალბებული, რომ მისი გამოძიება, რომ ძალიან მოგენდომებინა უკვე აპრილის თვიდან პრაქტიკულად განწირული იყო ეს გამოძიება და თქვენ კითხვაზე რომ რამდენად მოველოდი მე აპრილის თვეში უკვე ძალიან ცხადი გახდა ჩემი და ადვოკატისთვის რომ ეს საქმე აუცილებლად დასრულდებოდა ფორმალურად მისი შეწყვეტით. ბატონო ბაჩანა, გიორგი გახარიას ჩართულობასთან დაკავშირებით, აი რისი თქმა შეგიძლიათ, რა იცოდა მინისტრმა ამ საქმესთან დაკავშირებით? კი ბატონო, ამაზე აუცილებლად მოგახსენებთ, უბრალოდ ერთი წინააღმდეგი დავასრულებ, რომ მათ გამოძიების დეტალებში იყო წარმოუდგენელი ლაფსუსები, მაგალითად არ იყო მთავარი მტკიცებულება ამოღებული, რაც არის სათვალთვალო კამერა განათლების სამინისტროში, რაც დაადასტურებდა, რომ იქ არავინ საჩივარზე არ შესულა და საჩივარი რეალურად არავის არ შეუტანია და თვითონ განათლების სამინისტროში შეადგინეს ეს საჩივარი. მეორე სამი საჩივარი იყო სხვადასხვა სკოლის მიმართ და ანალოგიური ტექსტებით იყო და ეს კვლევაში დადგინდა და მათ კალიგრაფიული ექსპერტიზა არ ჩაატარეს. ექსპერტიზა რაც ჩაატარეს, არასწორი კითხვები დაუსვეს და ექსპერტმა უკან დაუბრუნა საქმე შეუსრულებლად. მე არ ჩავთეს დაზარალებულად, რაც არის წარმოუდგენელი ლაფსუსი, როდესაც გარდაცვლილი ადამიანი და მის მემკვიდრეს და მის შვილს ართავენ უფლებამონაცვლე და სასამართლომ არც კი განიხილა საქმე და სასამართლომ გზეპირი მოსმენის გარეშე განიხილა და არც ჩაატარა სტომა საერთოდ. აი ესეთი წარმოუდგენელი სამართლებრივი ნონსენსები ხდებოდა და ყველგან, აბსოლუტურად ყველგან ექსპერტიზის ჩათვლით სასამართლოში, პროკურატურაში უბრალოდ კედელი ხდებოდა და არც ერთი ჩვენ სასარგებლოდ, არც ერთი გადაწყვეტილება მათ არ მიუღიათ. რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს, რაზეც კითხეთ გახარიას ჩართულობას, დიახ, შინაგან საქმეთა მინისტრის ჩართულობა ამ პროცესში. შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი გახარიას, რომელიც უმნიშვნელოვანესი მთავარი უпростоრეთ გადაწყვეტილების მიმღებია ამ საქმეშიც, ყველა მიცის და საყოველთაოდ ცნობილია, რომ პირველი ტურის შემდეგ, არჩევნების პირველი ტურის შემდეგ მეორე ტურსა და პირველ ტურს შორის გიორგი გახარია ხელმძღვანელობდა არჩევნებს ზუგდიდში, იყო ჩამოსული 5 ნოემბერს ზუგდიდში და უშუალოდ მან ერთ-ერთ შეხვედრაზე, სადაც ესწრებოდნენ ადგილობრივი ოცნების აქტივი, ასევე მერიის და გუბერნიის თანამშრომლები, რომლებიც მე დავასახელე და ვიდეო კადრებიც გადავეცი ამ შეხვედრის, სადაც ასახულია ბატონი გახარია და სხვა ადამიანები როგორ გამოდიან ამ თათბირიდან. ამ შეხვედრაზე გადაწყდა ზუსტად 7 ნოემბერს, რომ საქმეზე ზუგდიდში იმისთვის, რომ სკოლებში და საგანმანათლებლო დაწესებულებებში თვითონ მოეგვარებინათ საარჩევნო თემები და განეხორციელებინათ ზეწოლა, ამისთვის აუცილებელი იყო, რომ ერთ-ერთი სკოლა უნდა გაეწირათ, ანუ ერთ-ერთი სკოლიდან უნდა გაეშვა დირექტორი და არჩიეს მე-6 საშუალო სკოლა და პირადად გიორგი გახარიამ გასცა ბრძანება და დაურეკა უпростоრეთ მიხეილ ბატიაშვილს და უთხრა, რომ უნდა გაათავისუფლონ ამ სკოლის დირექტორი, უნდა შეამოწმონ სასწრაფოდ მეორე ტურამდე, რომ ყველა ვიცოდეს, რომ არავის არ შერჩება ის თუ არ იმუშავებენ. ბატონო ბაჩანა, თქვენ განათლების მინისტრი ახსენეთ პროკურატურის განცხადებაში წერია, რომ საქმის გამოძიების ფარგლებში გამოიკითხა მიხეილ ბატიაშვილი. სარწმუნოა თქვენთვის პროკურატურის ეს ინფორმაცია? ჩვენ როდესაც საქმეს გავეცანით აპრილში, ანუ გამოძიების დაწყებიდან რამდენიმე თვეში, არ იყო გამოკითხული მიხეილ ბატიაშვილი, რა თქმა უნდა არ არის სარწმუნო, მათ ბუნებრივია შეიძლება ფორმალურად ოქმი წარმოადგინონ, რომელიც სავარაუდოდ შედგენილად თვითონ მიუტანეს, მაგრამ არც მედიაში და არსად არ გაჟღერებულა, რომ ისინი მის გამოკითხვას აპირებდნენ, ამიტომ ფორმალურად შეიძლება მათ რამე ოქმი ჩადეს, მაგრამ დარწმუნებით გეტყვით, რომ მიხეილ ბატიაშვილი არ გამოკითხულა და საპროცესო მოქმედებები არ ჩატარებულა ისეთი, რომელიც უნდა ჩატარებულიყო. ვინაიდან ეს საბოლოო ჯამში ამ საქმის გამოძიება არ აწყობდა არავის, რომ გამოეძიებინათ ეს საქმე
ყვალი მივიდოდა გიორგი გახარიასთან და მივიდოდა მიხეილ ბატიაშვილთან და ეს იქნებოდა დღევანდელი მართველი ძალის სრული პასუხისგებლობა მათი მთელი პოლიტიკური გუნდის. აქედან გამომდინარე, მათ არ გააკეთეს ეს გამოძიება არ წაიყვანეს სწორი მიმართულებით და ეხლა ძალიან ნიშანდობლივია ამ საქმის შეწყვეტა და მე გეტყვით მოკლედ ასევე პოლიტიკურ ასპექტს რატომ დაჭირდათ აი 23 აგვისტოს კონკრეტულად ამის გაკეთება. მე ვფიქრობ რომ და არის მედიაშიც აქტიურად განიხილება რომ საკადრო ცვლილებები მოხდება მინისტრთა კაბინეტში, ათავისუფლებენ მიხეილ ბატიაშვილსაც, საუბარია გიორგი გახარიას პრემიერ-მინისტრობაზე, როგორც ჩანს ბატიაშვილმა წასვლის წინ მოითხოვა გარანტია იმისთვის, რომ მიმდინარე გამოძიება არ დარჩენილიყო ისე რომ დამოკლეს מחვილივით მის თავზე და მან მოითხოვა გარანტიად რომ შეწყვეტილიყო ამ საქმის წარმოება, რომ რომელიმე ახალ გენერალურ პროკურორს, რომელსაც ასევე ცვლიან იცით რომ თადუმაძე მიდის უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობა სურს მას. მოსამართლეობა და თავმჯდომარეობა და მის ადგილას ახალი გენერალური პროკურორი უნდა დაინიშნოს. ბუნებრივია არც ახალ გენერალურ პროკურორს ამ საქმის წარმოებაში მიღება არ სურდა და გარანტია მიიღო ბატიაშვილმა რომ მის მიმართ ამ საქმეზე ვერ დადგებოდა შედეგი და ამიტომ შეწყვიტეს საქმე, ხოლო რაც შეეხება გახარიას, როგორც ჩანს მართალია მისი გაპრემიერების შესახებ ვერსიები რაც დადის, ვინაიდან გაპრემიერების შემთხვევაში მას აუცილებლად დაუსვავდნენ არა მარტო საქართველოს პარლამენტში და საქართველოში, დაუსვავდნენ უცხოელი ჩვენი პარტნიორები და მოგეხსენებათ ბრძანეთ რომ 11 პარლამენტარმა დასვა ეს საკითხი, ის გაპრემიერების დროს ამ საქმეს ასევე წარმოებაში მიმდინარე თავის წინააღმდეგ მიმდინარე გამოძიებას ბუნებრივი არ დაიტოვებდა და როგორც ჩანს მას ეს პოლიტიკური ველი მოუსუფთავეს, ამიტომაც დაჭირდათ აგვისტოში ნაჩქარევად ამ ყველაფრის გაკეთება და საბოლოო ჯამში ემსახურება მათთვის და მათი პოლიტიკური გუნდისთვის გახანგრძლივებას თავრობაში ყოფნის. დიდი მადლობა. ჩემი ვერსია ძალიან მალე დადასტურდება და რაც შეეხება ჩვენს ესე ვთქვათ მიდგომას ჩვენ მე ისედაც თქვენ კითხვის დასაწყისში ბრძანეთ რომ მქონდა თუ არა მოლოდინი, მე ამას უკვე დიდი ხანია შევეგუე რომ აქ სამართალი ვერ დადგება. მე სტრასბურგში ვასაჩივრებ ამას და უკვე დღევანდელი გადაწყვეტილებაც უკვე საბოლოო წერტილი იქნება იმისთვის რომ მე სტრასბურგში საქმე წარვადგინო და რაც თავარია მე უკვე დიდი ხანია დავწუნდი რომ ეს ხელისუფლება ამ საქმეს არ გამოიძიებს და ამ საქმის გამოძიების გზა დგას მხოლოდ და მხოლოდ ამ ხელისუფლების შეცვლისკენ, რაც მალე შეიცვლება ეს დამნაშავე ხელისუფლება, მით მალე იქნება არა მარტო ეს საქმე, არამედ ათეულობით საქმე გამოძიებული და საბოლოოდ დადგება სიმართლე მხოლოდ მას შემდეგ, რაც ეს დამნაშავე ხელისუფლება და მისი მინისტრები შეიცვლებიან და წავლენ პოლიტიკურ მოუსავლეთში, იმედია ძალიან მალე. დიდი მადლობა, ბაჩანა შენგელია პასუხობდა დღის ამბების კითხვებს. გენერალური პროკურატურის მიერ ავთანდილ წერეთლის მიმართ ბრალის წარდგენას ტევპირველის მფლობელი სწორედ ტელევიზიას უკავშირებს და მისი მისამართით შანტაჟის მცდელობა დაფასებს. ექსპერტები და ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებული ფულის გათეთრების საქმე ტევპირველთან მიდის. მათი თქმით, ავთანდილ წერეთლისათვის ბრალის წარდგენით ხელისუფლება ტელევიზიის მფლობელზე გავლენის მოხდენას ცდილობს. იმ იმედით, რომ დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა პროსახელისუფლებო გახდება. მართველი გუნდი კი ერთ გზავნილზე ჩამოყალიბდა, რომ ტელევიზიის ფლობა ინდულგენცია არა. წერეთლებისთვისაც მძიმე იქნება ხელისუფლებასთან ბრძოლა, მაგრამ ეს ბრძოლა აუცილებლად დამთავრდება. გამარჯვებით. ოპოზიცია ავთანდილ წერეთლის მიმართ ბრალის წარდგენას ხელისუფლების მიერ დაწყებულ ბრძოლად აფასებს თავისუფალი მედიის წინააღმდეგ. მათი თქმით, გენერალური პროკურატურის გადაწყვეტილება ტელეკომპანია პირველის მფლობელის მამასთან მიმართებაში პირდაპირ კავშირშია მართველი გუნდის სურვილთან, რომ ტელევიზია ხელში ჩაიგდონ და სარედაქციო პოლიტიკა შეცვალონ. როდესაც გაუთავებელი გამოძიება მიმდინარეობს 11 წლის წინანდელ საქმეზე და ეს გამოძიება ეხება ერთდროულად სატელევიზიო კომპანიის მფლობელს და იმ ადამიანებს, რომლებმაც პოლიტიკური აქტივობა დააანონსეს, ცხადია, ცალსახად ადასტურებს იმას, რომ ხელისუფლების მიზნები აქ არის პოლიტიკური და არანაირი მართლმსაჯულებითი მიზნები მათ არ ამოძრავებს. ცხადია ხელისუფლება რომ ამას ახორციელებს იმისთვის, რომ გააჩუმოს ტევპირველი, ან შეუცვალოს მას სარედაქციო პოლიტიკა, უბრალოდ დაიქვემდებაროს მის სარედაქციო პოლიტიკა. მათ არიციან რა უქნან ტევპირველს, რა უქნან მამუკა ხაზარაძეს
იმიტომ რომ როცა დაუპირებ შეშინებას და პასუხად მიიღებ, რომ შენი არ მეშინია, მომდევნო სვლა მათ არა აქვს. დახარიას წერილში ხაზარადისადმი პირდაპირ იყო ნახსენები ტევ პირველის საინფორმაციო პოლიტიკა და ამიტომ ის რომ დიდი ხნის დაგეგმილი გეგმა არის რუსთავი 2-ის შემდეგ ტევ პირველზე შეტევა, ეს არანაირ ეჭვს არ იწვევს. და აქ გამოსავალი ერთია, როგორც ხაზარაძე ჯაფარიძე, ისე მე ღრმად ვარ დარწმუნებული უკვე ავტოწერეთელიც გააგრძელებს უკომპრომისო მიდგომას ბიძინა ივანიშვილის ასეთი თავხედური ქმედებების მიმართ. აგვისტო როგორც ბრძოლის ველის მოსუფთავების შესაფერისი პერიოდი, ექსპერტების თქმით ხელისუფლება შემოდგომისთვის საკუთარ დღის წესრიგს ადგენს და მანამდე ყველა პრობლემის მოგვარება სწორედ აგვისტოში გადაწყვიტა. მართველი გუნდის ერთ-ერთ პრობლემად კი ექსპერტები თავისუფალ მედიას თვლიან და ავთანდილ წერეთლის გარშემო განვითარებულ მოვლენებს ტელეკომპანია პირველის სარედაქციო პოლიტიკას ასახელებენ, რომელიც მათი თქმით ხელისუფლებისთვის მიუღებელია. როგორც ჩანს, აგვისტომ ასეთი შთაგონება მისცა ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ გაუგონიათ სადღაც, რომ ჯობია აგვისტოში მოამთავრო ყველა პროცესი, რომ შემოდგომაზე მერე შენი დღის წესრიგი შექმნა და ისინი ფიქრობენ, რომ თუ რუსთავი 2-ს გააჩუმებენ, ტევ პირველს პრობლემებს შეუქმნიან, თუ პოლიტიკურ ველს მოასუფთავებენ, მათ უკვე შეეძლებათ, რომ საკუთარი დღის წესრიგი შექმნან შემოდგომიდან, მაგრამ ეს არის ძალიან არასერიოზული და ბავშვური გათვლა მე ვიტყოდი, იმიტომ რომ პრობლემები არის უამრავი დაგროვილი და ეს პრობლემები სულ რომ ყველა საინფორმაციო საშუალება გამორთონ, მაინც არსად არ გაქრება. ის არხი, რომელიც დღეს დარჩა კრიტიკული, ერთ-ერთი წამყვანი არხი საქართველოში, ამაზე ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან, რა თქმა უნდა, იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი დემოკრატიის კუთხით, ამიტომ მნიშვნელოვანია ის, რომ მიუხედავად იმ ცდილობებისა, რომელსაც ხელისუფლება ცდილობს რომ მიაღწიოს ქვეყანაში სამოქალაქო საზოგადოება და სხვა ჯგუფებმა დავიცვათ ის დემოკრატიის ხარისხი და ის მედია თავისუფლება, რომელიც საქართველოში აქამდე იყო. საერთაშორისო ორგანიზაციებს აქტიურობისკენ მოუწოდებენ მესამე სექტორის წევრები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ხელისუფლება თავისუფალ მედიას უკვე ღიად ებრძვის. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების თქმით, იმ შემთხვევაში თუ წერეთლისთვის ბრალის წარდგენა რაიმე ფორმით აისახება ტევ პირველის საქმიანობაზე, ეს ქვეყნის დემოკრატიის ხარისხს მნიშვნელოვნად გააუარესებს. გვაქვს ყველანაირი საფუძველი, რომ გამოვთქვათ ეჭვი, რომ აღნიშნული საქმე არა მარტო TBC საქმისთან დაკავშირებული საქმე, არამედ ტელეკომპანია პირველთან, რომელიც გამოირჩევა თავისი კრიტიკული და დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკით და რომ დამფუძნებლის და ხელმძღვანელის მამის წინააღმდეგ აგრძრული საქმე TBC საქმისთან დაკავშირებით, რომელიც თავისთავად არის სადაო და ბუნდოვანი და არ არის წარმოდგენილი მტკიცებულება, შეიძლება იყოს გამოყენებული ტელევიზიაზე ზეგავლენის მოხდენის მიზნით. საერთაშორისო თანამეგობრობასაც მოუწოდებთ, რომ ჩვენთან ერთად განახორციელონ კონტროლი და მონიტორინგი თუ რა ხდება საქართველოში და რა ნეგატიური ნაბიჯები და უკანასხლა გვაქვს დემოკრატიული განვითარების კუთხით. გუშინდელი ბრალის წაყენებაც ეს ვფიქრობ, რომ არის მორიგი დემონსტრირება, რა ფორმითაც ამას პროკურატურა აკეთებს კამერების წინ, საზოგადოებას წინასწარ უყვება ამბავს, შემდგომში იბარებს კონკრეტულ პირებს პროკურატურაში, რომ ბრალი გააცნოს და ოფიციალურად წარუდგინოს. ეს რაში ჭირდება და რისი დემონსტრირება, ამაზე უნდა ილაპარაკოს თავად პროკურატურამ. ჩვენ გარეთ რასაც ხედავთ საზოგადოება, არის შემდეგი, რომ პროკურატურა ცდილობს შექმნა საზოგადოებრივი აზრი ერთი და მეორე ეს არ ნიშნავს, რომ პროკურატურა არის დისტანცირებული პოლიტიკური პროცესებისაგან. ერთი პატარა შემთხვევაც კი, რომელმაც შეიძლება ამ პროცესში საფრთხე შეუქმნას ტევ პირველის მაუწყებლობას, ეს იქნება ნაბიჯი უკან არა ტევ პირველისათვის, ეს იქნება ნაბიჯი უკან ქართული დემოკრატიისათვის. მართველი გუნდის წევრები მათი მისამართით გაჟღერებულ ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებენ. მათი თქმით, კანონის წინაშე ყველა თანასწორია და კითხვების გაჩენის შემთხვევაში პასუხები ყველაფერს უნდა გაეცეს. მე არ წარმოვიდგენია, რომ მაინდა-მაინც ტელევიზიის ფლობა არის ინდულგენცია რაღაცა საკითხების მიმართ, თუ არის ეჭვები, ვალდებულია პროკურატურა იმოქმედოს. ეხლა თუ იმას ტელევიზია აქვს, უნებრივია ვერ გამოიყენებს ამ ტელევიზიას იმას, რომ აი მანდ მაგ ტელევიზიის გამო იქნეს, თქვა აცილებული მის მიმართ გარკვეული ეჭვები. ეხლა თუ იქნება ეჭვები, უნდა იმოქმედეს პროკურატურა, სასამართლო დაანგეს საბოლოო ჯამში ბრალეულობას და ფლობელი მაინდა-მაინც არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ტელევიზია უნდა დახუროს.
TBC ბანკის 11 წლიანი დაძველების საქმეზე ავთანდილ წერეთელს ბრალი გუშინ წარედგინა. Ამ დროისთვის უცნობია იჩქარებს თუ არა პროკურატურა და მიმართავს თუ არა აღკვეთი ღონისძიების საკითხზე სასამართლოს მანამდე სანამ ბრალდებული ქვეყანაში დაბრუნდება. ეს თარიღი კი 29 აგვისტოა. გენერალური პროკურატურა რომ TBC ბანკის საქმეს ამ სცენარით განავითარებდა და ავთანდილ წერეთელს ბრალს წარუდგენდა, მისმა შვილმა ტელეკომპანია პირველის მფლობელმა ჯერ კიდევ 2 კვირის წინ ივარაუდა. როცა TBC ბანკის საქმეზე თავად დაიკითხა. ბატო წერეთელმა მაშინაც აღნიშნა და ახლაც დააზუსტა, რომ პროკურატურის გადაწყვეტილება პირდაპირ უკავშირდება ტელეკომპანია პირველს, რომელიც მისი თქმით სარედაქციო პოლიტიკას არც ერთი შანტაჟის შემდეგ არ შეცვლის. რუსთავი 2 კურიერის გარეშე მესამე დღე არხზე მხოლოდ სერიალები და მხატვრული ფილმები გადის. ქიბარხალვაშის დაპირების მიუხედავად ამ დრომდე უცნობია, როდის დაბრუნდება საინფორმაციო გამოშვება არხის ბადეში. მედია ექსპერტები ამბობენ, რომ რუსთავი 2-ის გარშემო განვითარებულმა მოვლენებმა მედია გარემო ნეგატიურად შეცვალა. არხიდან წასული ჟურნალისტების ნაწილი ხელფას ამ დრომდე ელოდება, რასაც დისკრიმინაცია დაფასებენ. პაატა სალიაკი ამბობს, რომ ხელფას ყველა ჟურნალისტი მიიღებს მას შემდეგ, რაც მათი შვებულება ოფიციალურად დასრულდება და გათავისუფლების შესახებ დოკუმენტს ხელს მოაწერს. გავრცელებული ინფორმაციით, ახალი მენეჯმენტი სხვა ტელევიზიებში დასაქმებულებს რუსთავი 2-ში გადასვლას აქტიურად სთავაზობს. ბურთი და მოედანი 12 საათიანი კურიერის მაგივრად. მესამე დღეა საინფორმაციო გამოშვება რუსთავი 2-ის ეთერში არ გასულა. ქიბარხალვაშმა დღეს მაყურებელს 3 საათიანი კურიერის ნაცვლად დოკუმენტური ფილმი შესთავაზა, რომელიც საქართველოში მე-18 საუკუნის მოვლენებს ასახავს. საქართველო დაშლილი და განადგურებულია. 6 საათიანი კურიერის მაგივრად კი დოკუმენტური ფილმი საუკუნის ძარცვა. დღის ამბებს ვერ გაეცნობით ვერც ვებგვერდზე. არხი ამ დრომდე პარალიზებულია და მესამე დღეა მაყურებელს მხოლოდ მხატვრულ და დოკუმენტურ ფილმებს თავაზობს. ბოლოს სიახლე, რომელიც საიტზე გამოქვეყნდა ქიბარხალვაშის განცხადება. ხალვაში წერს, რომ ახლა მთავარი მიზანი კურიერის დაბრუნება. თუმცა განცხადებაში არ წერია, როდის და რა ფორმით წარმოუდგენია მას ეს. ხალვაში წერს იმასაც, რომ ჟურნალისტებმა რუსთავი 2-დან წასვლის გადაწყვეტილება ემოციურ ფონზე მიიღეს. სარედაქციო პოლიტიკაში კი ის არ ჩარეულა და არც ჩაერეოდა. პაატა სალია საკადრო ცვლილებებისა და საინფორმაციო სამსახურის მთელი გუნდის ტელევიზიიდან წასვლის შემდეგ გენერალურ დირექტორს კურიერის ბედთან დაკავშირებით რაიმე განცხადება ამ დრომდე არ გაუკეთებია. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ რუსთავი 2-ის მენეჯმენტი საინფორმაციო სამსახურის ვაკანტური ადგილების შესავსებად სხვადასხვა ტელევიზიის ჟურნალისტებს სამუშაოდ იწვევს. თუმცა წყაროს ცნობით, ჟურნალისტები ქიბარხალვაშ რუსთავი 2-ში მუშაობას არ თანხმდებიან. სალიას საკადრო პოლიტიკის შემდეგ კი რუსთავი 2-ის ყოფილმა ტელეწამყვანმა ეკა კვესიტაძემ ტელევიზიის ახალი მენეჯმენტის მხრიდან დისკრიმინაციის დასადგენად სახალხო დამცველს მიმართა. ჟურნალისტი ამბობს, რომ მენეჯმენტს ამ დრომდე არ შეუწყვეტია შრომითი ხელშეკრულება და მას დაუსაბუთებლად ეზღუდება კუთვნილი ხელფასის მიღება. ყველაფერზე მიდიან, მათ შორის ყველაზე იაფ ფასიან ნაბიჯებზე. ყველას მისცა ხელფასი ჩვენს გარდა. ძალიან სამარცხვინო საქციელია, ბატონო სალია, სულ ცოტათი მაინც შეგენარჩუნებინათ სახე. პაატა სალიამ დღეს ტელეკომპანია პირველი ჟურნალისტის ზარებს არ უპასუხა. რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში კი განაცხადა, რომ ეკა კვესიტაძის სამსახურიდან გათავისუფლების ბრძანება დაწერილი არ არის და ტელეწამყვანი კუთვნილ ხელფას შვებულებიდან დაბრუნების შემდეგ მიიღებს. ეკა კვესიტაძის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დაიცავს. საია მიიჩნევს, რომ სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2-ში განხორციელებული და დაანონსებული საკადრო პოლიტიკა დისკრიმინაციულ ხასიათს ატარებს. მესამე სექტორში აბსურდულად მიიჩნევენ ქიბარხალვაშის განცხადებას, რომ ის ტელევიზიის სარედაქციო დამოუკიდებლობას არ შეხებია. მაშინ, როდესაც ახალი მენეჯმენტის საკადრო პოლიტიკის მიზანი თავიდანვე საინფორმაციო სამსახურის უფროსისა და წამყვანების გათავისუფლება იყო. რა გეგმები აქვს და ვინ უზრუნველყოფს რუსთავი 2-ის ეთერში, რომ საინფორმაციო გამოშვება გადიოდეს და ამისთვის რას აკეთებს? ამას ელოდება საზოგადოება უფრო მეტი ინტერესით, ვიდრე იმას ქიბარხალვაში შეფასებით, ეს იყო ემოციური გადაწყვეტილება თუ ეს იყო რაციონალური გადაწყვეტილება ჟურნალისტების მხრიდან. ის რომ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელის ცვლილების შემდეგ ტოტალურად საინფორმაციო გუნდი პრაქტიკულად სრული შემადგენლობით ტოვებს არხს, ეს ნიშნავს, რომ დაბალი ამდობა თავად არსებული მენეჯმენტის და მესაკუთრის მიმართ. ქიბარხალვაშის განცხადებები უთიერთგამომწინააღმდეგობაში მოდის, იმიტომ რომ ჯერ ამბობდა, რომ ტელევიზია შექმნინ, მე იდეალურ ტელევიზიას უცხოელებსაც ჩამოიყვანთ, მე ვალები მქონია, ეხლა არა ისე გავაკეთებთ, ანუ
ნაკლებად სერიოზულად ჩანს მისი საჯარო განცხადებები. მოხდა ის, როგორც ჩვენ სამწუხაროდ გვეშინოდა და არაერთი განცხადება გავაკეთეთ, რომ ჟურნალისტთა უფლებები იყოს დაცული, რომ კრიტიკული სარედაქციო პოლიტიკა იყოს შენარჩუნებული. მედია მკვლევარების თქმით, რუსთავიორში განვითარებულ პროცესებს საერთაშორისო ორგანიზაციები ნეგატიურად შეაფასებენ, ვინაიდან ქვეყანაში მედია გარემო გაუარეს და ამით კი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას სერიოზული საფრთხე დაემუქრა, როცა ნათლად ჩანს, რომ ხელისუფლება ყველა ხერხით კრიტიკულ ტელევიზიებს ებრძვის. ძალიან ცუდი საქციელია, მოდით პირდაპირ ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან მძიმე შეფასებები მოყვება ამას საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. ამას არავინ არ მოიწონებს. ჩვენ დავიხევთ უკან ყველა შეფასებაში და როცა გვაქვს პრეტენზია რომ გვინდა რაღაცა წევრობა და ევროკავშირი და ასე შემდეგ, ასეთი რაღაცები უნდა ვაკეთოთ მაშინ. ამიტომ აგონ პასუხი რა და პასუხი პოლიტიკური უნდა აგონ აუცილებლად. ვინც ეს ჩაიფიქრა, ვინც ეს ნაბიჯები გადადგა. ბიძინა ივანიშვილს დარჩა მხოლოდ შენობა, ლოგო, ტექნიკა და გადასახდელი ვალი. ასე აფასებენ ოპოზიციაში რუსთავიორში განვითარებულ მოვლენებს. მათ მიაჩნიათ, რომ მიუხედავად რუსთავიორის ჩახშობისა, ბიძინა ივანიშვილი ინტერნეტის ეპოქაში ვერ მოახერხებს თავისუფალი სიტყვის ჩახშობას. ოპოზიციის თქმით, პაატასალია და ქიბარ-ხალვაში ტელევიზიის მართვას ვერ შეძლებენ. რუსთავიორი კი ახლა ჩამოყალიბდება GDS-ის მსგავს ტელევიზიად, რომელსაც არავინ უყურებს. თვითონ რუსთავიორი დარჩა ცარიელი შენობა და ტექნიკა ბიძინა ივანიშვილს, მაგრამ მას კარგად უნდა ესმოდეს, რომ ღირებულებას მათ შორის საინფორმაციო სივრცეში ქმნიან ადამიანები და არა ტექნიკა და შენობა. მედია პლურალისტურ და პოლიტიკურ პლურალისტურ სივრცეში ბიძინა ივანიშვილი არის წარსული და მას არ შეუძლია ამ თანამედროვე 21 საუკუნესთან გამკლება. მე-20 საუკუნის პოსტსაბჭოთა, საბჭოთა, პერესტროიკული, ცეხავიკური აზროვნებით ვერ მოერევი 21 საუკუნის საქართველოს. როგორი იქნება რუსთავიორი, ეს მფლობელის გადასაწყვეტია. მმართველი გუნდის წევრები განვითარებული მოვლენების მიუხედავად დღესაც მიიჩნევენ, რომ რუსთავიორის საქმესთან ბიძინა ივანიშვილს კავშირი არ აქვს და ეს უბრალოდ ორ სუბიექტს შორის დაწყებული დავაა. მათ გააქვთ ყურებადობა, მაგრამ არ აქვთ ნდობა მოსახლეობის, ეს გამოიხსახება არაერთ, ვთქვათ, საზოგადოებრივი კვლევის შედეგებში. შესაბამისად, ჩემი მოლოდინი იყო, რომ ალბათ დარჩებოდნენ, მაგრამ თუმცა არ დარჩენ და ეხლა მათი ეს უკვე მფლობელის გადასაწყვეტია, როგორი იქნება ახალი რუსთავიორი. რუსთავიორთან დაკავშირებით პოზიტიური სიახლეები, როგორც განცხადებაში მათ თავად ხალვაში უწოდებს, უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. ტელეკომპანია პირველის ზარებს დღეს არც ქიბარ-ხალვაშმა უპასუხა. თუმცა იმედს სატელეფონო საუბრისას განუცხადა, რომ რუსთავიორის საინფორმაციო მაუწყებლობის აღდგენას სექტემბრიდან ვარაუდობს. მძიმე პოლიტიკური ფონის მიუხედავად მოქალაქეებს არ დავიწყებიათ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ლარის გაუფასურება, რომელმაც მათ ყოველდღიურობაზე უკვე მოახდინა გავლენა. არსებული მძიმე პოლიტიკური ფონის გათვალისწინებით ოპოზიცია მმართველი გუნდის უნარობაზე საუბრობს. ლარი უფასურდება, პროდუქტებზე ფასები მატულობს. ეკონომიკური სფეროს ექსპერტები კი შემოდგომაზე დოლართან მიმართებაში ლარის გაცვლითი კურსის კიდევ უფრო შემცირებას პროგნოზირებენ. ლარი დღეს მცირედით გამყარდა, თუმცა 2.90-იან ნიშნულს კვლავ ვერ ჩამოწდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით 1 ამერიკული დოლარის შეძენა თითქმის 2 ლარად და 93 თეთრად შეგიძლიათ, თუმცა გაცილებით მეტის გადახდა მოგიწევთ კომერციულ ბანკებში. საქართველოს ბანკსა და TBC ბანკში 1 დოლარის ღირებულება 2 ლარი და 97 თეთრია. ბლუმბერგზე კი 1 ამერიკული დოლარი ზუსტად 2 ლარი და 93 თეთრი ღირს. ამ ფონზე კი ეკონომისტები სექტემბრიდან ფასების კიდევ უფრო მატებას ელოდებიან. ამბობენ, რომ ხელისუფლებას ნაბიჯები წლების წინ უნდა გადაედგა. ექსპერტები ლარის გაუფასურებას გაუმჭვირვალე ტენდერებსა და TBC ბანკის აქციონერების წინააღმდეგ აღძრულ საქმესაც უკავშირებენ. ეკონომიკური ტრანსფორმაციის ცენტრის პრეზიდენტი რამაზ გერლიანი ვარაუდობს, რომ შემოდგომაზე ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში კიდევ უფრო დაეცემა. სექტემბრიდან ჩვენ ისე ველოდებით ფასების და სურსალზე, ძირითადად ხორცზე მოხდება ფასების და
და ასევე ძის პროდუქტების და სხვა დანარჩენ პირველადი მოხმარების საგნებზე. ხელისუფლება ფაქტიურად ეხლა კი უნდა გააკეთოს, მას უნდა გაეკეთებინეს 3-4 წლის უკან მიმდინარე პროცესების ფონზე, რაც ხდება TBC ჯგუფის მიმართ და სხვა ბიზნესმენების მიმართ, მოგეხსენებათ, რომ ეს კარგს არაფერს უხდის, ინვესტორები ფაქტიურად ამით ვერ დაინტერესდებიან ჯერ საქართველოში. ეროვნულმა ბანკმა, რაც ასე ვთქვათ, განახორციელება ინტერვენციები, რიგ შემთხვევაში ალბათ საერთოდ რო არ ჩაიდინოს, არავით არ იქმედება ის ჯობი. ყოველთვის საისახება პროდუქტებზე, რასაკვირველია გარკვეულ ნაწილში იგრძნო მოსახლეობა, ეს თუ გაგრძელდება, რასაკვირველია შემოდგომაზე უნდა ველოდოთ იგივე ტენდენციის შენარჩუნებას და იგივე ტენდენციას თუ გავყვებით, სავარაუდოდ რაღაც ნიშნულებით კიდევ ესე ვთქვათ, ლარის გასვლითი კურსი შეიძლება დაეცეს დოლართან მიმართებაში. ოპოზიცია ხელისუფლების უუნარობაზე საუბრობს და ერთადერთ გამოსავალს ხელისუფლების შეცვლაში ხედავს. ევროპული საქართველოს წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი ფიქრობს, რომ ხელისუფლების მხრიდან ნაბიჯების გადადგმას ეფექტი აღარ ექნება, რადგან ოცნების ნდობა როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივ დონეზე დაცემულია. ხელისუფლებას არც გეგმა აქვს და არც უნარი, რომ მიხედოს ეროვნულ ვალუტას და გაამყაროს ლარი. ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი არის ინვესტიცია, რომელიც მცირდება ყოველწლიურად და კვარტალურად საქართველოში. უფრო მეტიც ხელისუფლება აგზავნის სიგნალს, რომ ისინი აკავებენ პოლიტიკურად მოწინააღმდეგე ბიზნესმენებს და არავინ ესეთ სიტუაციაში თანხას არ ჩადებს. უპატრონოთა აქვს მიგდებული ლარი, უკვე მთელ რიგ ობიექტებში რუსულ რუბლზე მიდის ვაჭრობა, რაც პირდაპირ დარტყმა არის ეროვნული ვალუტისთვის. ამათ ხელში არც ეკონომიკას და არც ლარის კურს არ ეშველება ნამდვილად. ეკონომიკური სიტუაციის გაუმჯობესებას ჭირდება 3 რამ. ეს არის სამართლიანი სასამართლო, ნაკლები რეგულაციები, დაბალი გადასახადები. მაგრამ ოცნებამ დღეს ამ სამივე მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა რომც დაიწყოს, ეფექტი არ იქნება, თვითონ ოცნების ნდობა იმდენად დაცემულია. მოქალაქეები ამბობენ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ცხოვრება დღითი დღე ძვირდება და გაუფასურებული ლარის ფონზე მათი ეკონომიკური მდგომარეობა დამძიმდა. ამბობენ, რომ შემოსავალი არ ყოფნით და დამოკიდებულები საბანკო სესხებზე არიან. არც ყიდოს აქვს შვილო ფული და არც გამყიდოს. ფულიანი ადამიანი აქ არ შემოდის. სხედოთ გაჭირვებული ხალხი და ახაც გაჭირვებული ადამიანი მოდის, რომ რაღაცა იყიდოს. ძალაუნებურად ძვირია ყველაფერი და ვერ ყიდულობს. ვერც ის ყიდულობს და ვერც ჩვენ ვერ ყიდეთ. ძალიან გაჭირებულია ყველაფერი თითქმის. რა ვიცი. ხელფასები ნაკლებია და პროდუქტია ძალიან ძვირი და მთავრობამ თუ არ დაგვეხმარა ამაში და ცოტა ხელი არ შეგვიწყო დოლართან დაკავშირებით ვიძახი, ალბათ არ ვიცი, ჩვენ რა გვეშველება. აქ მათხოვარია ყველა ვაჭარი. გამოტანილი ფულებითა და ბანკის ფულებით იმ მთავრობას იმაშრებიან. პროცენტს ისინი მდიდრდებიან და ხალხი მაინც ფშიერი რჩება. ვაჭრობაში კაპიკი ფული არ არის. ყველაფერზე ფასი არის გასამაგებული და გაოთხმაგებული, რაც იყო დოლართან მიმართებაში. მედიკამენტები, საწვავი, რაც ელემენტარული სჭირდება ადამიანს. საარსებო წყაროთ აქვთ 1 კვირა, დანარჩენი 3 კვირა უნდა იყოს ფშიერი და ავამტყო. ტემა პირველის მცდელობის მიუხედავად სავალუტო ბაზარზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი ეკონომიკის სამინისტროში არ გაკეთებულა. ბოლო დროის ყველაზე პრობლემურ საკითხზე კომენტარის გაკეთება არც მმართველი გუნდის წევრებმა ისურვეს. ამაზონის ტყეში ხანძარს უშედეგოდ ებრძვიან. ბოლო 1 კვირაში გაჩენილია ცეცხლის 10,000-მდე ახალი კერა, რის გამოც მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ეკოსისტემა საფრთხის წინაშეა. ხანძრის ეპიცენტრი ბრაზილიის ჩრდილოეთია, სადაც ამაზონის შტატი და ამაზონის ტყე მდებარეობს. იქ საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. ხანძრის შედეგად წარმოქმნილი დაკვამლიანება შტატის ფარგლებს უკვე გასცდა. სპეციალისტების თქმით, კვამლი მომწამვლელ ნივთიერებებსაც შეიცავს. ამაზონის ტყე, რომელიც მსოფლიოში ყველაზე დიდია, 3 მილიონამდე ცხოველისა და მცენარის სახეობას უყრის თავს. შესაბამისად, ის დედამიწის ბიომრავალფეროვნების 10%-ის თავშესაფარია. საინფორმაციო გამოშვება ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.